მოკრძალებული თხოვნა მაქვს ჩემს გამომწერებთან. მეგობრებო, როდესაც უყურებთ ჩემს ვიდეოებს ან სტორებს, ძალიან გთხოვთ, გამოიწეროთ ან დაალაიქოთ მაინც, ანუ ხელის ღილაკზე დააჭიროთ მაინც ხელი, ეს არ არის რთული, იმიტომ რომ როგორც თქვენ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და კომენტარებში მიწერთ, რომ აი მადლობა ეს გააკეთე, ეს გააკეთე, რაც უფრო თქვენ ვიდეოს დაალაიქებთ და გამოიწერთ, ეს ვიდეოები სხვასაც ამოუვარდება რეკომენდაციებში. იცით რა არის? ღილაკის ლაიქზე დაჭერა, ანუ თითი მაღლა მოგეხსენებათ, არ არის რთული მეგობრებო. აი მართლა არ არის რთული ამაზე ხელის დაჭერა და ძალიან გთხოვთ იმისათვის მე რომ გადავიღო ვიდეოები, მქონდეს მოტივაცია იმისათვის რომ აი უყურეთ 20,000 ნახვა აქვს ჩემს ვიდეოს და 40 ან 20 ლაიქიც არა აქვს მეგობრებო, რატომ? აი რატომ? მე თუ არ მეზარება რომ თქვენ დავჯდეთ, ჩაგიწეროთ ვიდეო, უბრალოდ მაუსი ან თითი დააკლიკეთ უბრალოდ ლაიქის ღილაკზე და ესე ვთქვათ, ვიდეოები ამოვარდება რეკომენდაციებში და YouTube-ი ესე ვთქვათ, მომცემს კიდე მოტივაციას, რომ გადავიღო თქვენთვის და არა ჩემთვის უფრო კარგი ვიდეოები. დიდი მადლობა.